ახლა თვალი გავარდევნოთ იმას, თუ რა მოთხოვნებს და როგორ ართულებს ამ მოთხოვნებს სტანდარტი კითხვის უნარის განვითარების კუთხით. აქ ხაზი იმას მინდა გაუსვა, რომ ეროვნული სასწავლო გეგმის უახლეს ვარიანტში, რომელიც სულ ახლა ხანს 2011 წლის მარტში გამოქვეყნდა, წინა 2007 წლის ვარიანტთან შედარებით მოთხოვნები კითხვისა და წერის მიმართ ერთი შეხედვით თითქოს გამარტივებულია. ახლავე ავხსნით ახლა რა შემდგომარეობს ეს. პირველი კლასის დამთავრებისას მოსწავლეს უნდა შეეძლოს ანბანური პრინციპის გაგება და გამოყენება, წერილობითი კოდის გაშიფრა, პრაგმატული ხასიათის მარტივი ტექსტის, მაგალითად ინსტრუქციის, მენიუს, საყიდლების, აბრის და ასე შემდეგ წაკითხვა და გაგება, წაკითხული თუ მოცმენილი ტექსტით აღძრული შთაბეჭდილებების ვიზუალურად გამოხატვა, ტექსტის სტრუქტურის აღქმა და გამომუშავებული უნდა ჰქონდეს წიგნთან მუშაობის საწყისი ჩვევა. ეს არის პირველი კლასის ბოლოს მდგომარეობა კითხვის უნარის განვითარების კუთხით. ახლა მეორე წელს სწავლისა მყარდება კითხვის, ანუ წერილობითი კოდის გაშიფრის ჩვევა. მოსწავლე იძენს სხვადასხვა სახის პრაგმატული ტექსტის სტრუქტურული მახასიათებლების ამოცნობისა და მათზე დაყრდნობით ინფორმაციის მოძიების, მასწავლებელს მიერ წაკითხულ მხატვრულ ტექსტებში ინფორმაციის მოძიების, მონაკვეთების წაკითხვისა და გაგების, მარტივი ტექსტის არსებითი ენობრივი გრამატიკული ნიშნების ამოცნობის, მოსმენილი ან წაკითხული ტექსტის ან ცალკეული ფრაგმენტის აზრობრივ ნახატად გარდაქმნის უნარებს და იყენებს კითხვის მარტივ სტრატეგიებს. ანუ ამაში იგულისხმება ის, რომ ის ამოიცნობს წიგნის სტრუქტურას, ყდას, თავფურცელს, ტექსტს, არჩევს, ილუსტრაციების მიხედვით ამოიცნობს ტექსტის შესაძლო შინაარს, იყენებს წიგნის სარჩევს ან ტექსტის შემდეგ მოცემულ სიტყვათა განმარტებებს. ასეთია ორი კლასის მიხედვით, ესე იგი კითხვის უნარის განვითარების მიმართ წაყენებული მოთხოვნები. ახლა მესამე კლასის დასასრულს მოსწავლე უკვე უნდა ფლობდეს კითხვის ტექნიკას. მას უნდა შეეძლოს მცირე ზომის სხვადასხვა სახისა და ჟანრის ტექსტის, იქნება ეს ღაპარი, მოთხრობა, იგავარაკი თუ წერილი ან ნამდვილი ამბავი, აი ამ ტექსტების დამოუკიდებლად წაკითხვა, გაგება და გააზრება. ლიტერატურული ტექსტის მიმართ საკუთარი დამოკიდებულების გამოხატვა, სხვადასხვა ტიპის ტექსტის ვიზუალური აღქმა ან შექმნა და გამყარებული უნდა ჰქონდეს მარტივი ტექსტის არსებითი ენობრივი გრამატიკული ნიშნების ამოცნობის ის უნარი, რომელიც წინა კლასებში უკვე ჩაინერგა და უნდა გაღვივდეს ეს და გამტკიცდეს უფრო. ასევე უნდა შეძლოს კითხვის ზოგიერთი სტრატეგიის გამოყენებაც მესამე კლასამდე. მეოთხე კლასში სტანდარტის მიხედვით მოსწავლეს მიერ წინა წლებში შეძენილ უნარ ჩვევებს, როგორც იყო არამხატვრული და ლიტერატურული ტექსტების დამოუკიდებელი წაკითხვისა და მათი ძირითადი ენობრივი გრამატიკული ნიშნების ამოცნობის უნარებს, უნდა დაემატოს ახალი. რაც რაში მდგომარეობს, მივაქციოთ ყურადღება. წაკითხული მხატვრული, ისევე როგორც არამხატვრული ტექსტების მიმართ საკუთარი დამოკიდებულების გამოხატვის უნარი. მან უნდა გამოავლინოს ესთეტიკური და ეთიკური შეფასების სურვილი. მას აგრეთვე უნდა შეეძლოს ტექსტის არავერბალური ინტერპრეტაცია და ინფორმაციის მოძიებისა და კონკრეტული საკითხის დამუშავებისათვის სხვადასხვა სტრატეგიის გამოყენება. მას მეოთხე კლასში უკვე უნდა დავაფიქსიროთ ესა, ლაპარაკია მხატვრულ ტექსტზე, და მეოთხე კლასელის მიერ ამ ტექსტის მიმართ საკუთარი დამოკიდებულების გამოხატვის უნარზე. ახლა მეხუთე კლასში უფრო რთულდება ბუნებრივია მოთხოვნა. მეხუთე კლასის მოსწავლეებისგან სტანდარტი ითხოვს მათ ჰქონდეთ ხმამაღალი გამომეტყველებითი კითხვის საწყისი უნარი, სხვადასხვა სახის არამხატვრული ტექსტების წაკითხვისა და გააზრების უნარი, სხვადასხვა ჟანრის მხატვრული ტექსტების წაკითხვისა და ადეკვატურად გაგება გაანალიზების უნარი, წაკითხული მხატვრული ტექსტის ინტერპრეტაციის საწყისი უნარი,
სხვადასხვა ხასიათის ტექსტის სტრუქტურული და ენობრივი თავისებურებების ამოცნობის უნარი. Textis verbaluri da araverbaluri natselebis ertmanetan dakavshirebis interpretirebisa da mat urtiertmimartebaze mjdelobis unarits. Textis uket gasaazreblat kitkhvis svadasva strategiis gamoqenebis unari. Klav minda shevachero quradgeba ai enobri eronuli sastalo gegmis purtslebidan amokitkhuli am tsitatebidan განსაკუთრებით ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვან მომენტებზე, რომ ლაპარაკია უკვე მხატვრული ტექსტის წაკითხვა, ადეკვატურად გაგება, გაანალიზება და საკუთარი ინტერპრეტაციის, ამ ტექსტის საკუთარი ინტერპრეტაციის მოცემის ცდელობაზე მეხუთე კლასში. და ბოლოს დაწყებითი საფეხურის დამამთავრებელ მეექვსე კლასში მოსწავლეს თავისუფლად უნდა შეეძლოს წინა წლებში ჩასახული უნარების გამოყენება. ის გამომეტყველებით უნდა უკითხავდეს მსმენელებს თავისუფლად მხატვრულ ტექსტს, კითხულობდეს და ანალიზებდეს სხვადასხვა თემატიკის მხატვრულ თუ არამხატვრულ ტექსტებს, მიზნობრივად იყენებდეს კითხვის სხვადასხვა სტრატეგიებს და ავლენდეს ახალ უნარებსაც. ეს არის უკვე პირად გამოცდილებაზე დაყრდნობით ნაწარმოებში ასახული მისთვის გასაგები და მნიშვნელოვანი პრობლემების შესახებ მსჯელობა უკვე მსჯელობის უნარი უნდა განვითარდეს მეექვსე კლასში მოზარდს. მაშ პირად გამოცდილებას დაუკავშიროს ნაწარმოებში მხატვრულ ნაწარმოებში ასახული სიტუაცია და იმსჯელოს შემდეგ ამაზე.